პრაქტიკულად რა ვიცი პარტიული ოფისების გაგრძელება ხო ეს ჩვენი სატელევიზიო მედია სამწუხაროდ ეს სურათი დღეს არის ჩემ გადმოსახედიდან წაქეზებული ხელისუფლების მაღალჩინოსნების ხრიდან თუმცა საზოგადოებრივი აუწყებელს მაგრად ვერ მოედავები დეзинფორმაციაში ამ ფაქტების თქვაც გარდა მადლობა ღმერთს ხო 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 მე რადგან მიყვარს ხოლმე ყოველთვის შეშმაკის ადვოკატობა და რაღაცნაირად ვწდილობ რომ სასგნობდობრივი მოუწებელი არის სწორედ небеისმერი იმ ადამიანის დაფინანსებული, ვინ შეესაბარ უფრო ეს მოობს. ადამიანების პრობლემები გაღმაა და ჩვენი პოლიტიკური და მედიამელი გამოღმა. უბრალოდ მაინტერესებს, როგორი არის თქვენს სამმოდგენაში საუკეთესო არქეი? რაც თავარია, უნდა ყოფილიყო პლურალისტური პლატფორმა. ხელები 10-დან გასულს ძინ. ორჯერ მივეცი ხმა მიხელ სააკაშვილს, მათ შორის 2007 წლის ა ძალიან დიდი ძალიან დიდი და დანოფ ამას მოქიშპეცკ ყავდა თიმოვე ბაზრიდან ეს დაულასად აღიქრალი სტაბილისპირება თამარა იყო ადამიანი რომელიც ამტკიცებდა რომ ჩვენ მიგონებდით ამ წნექს 2012 წლამდე говорхат. Кардат, гордат, гмони карга. Мадлоба. Михари Амос мосмена, говорят, адами, რომელიც ძალიან დიდი хнис гамбарбаши книта, а в қоъраниш гаморчел журналс и полиберали да империоч, чедос ат дапуц да в 2009 წელს. Эсипон арцейтат მნიშვნელოვანი медиа гаრონუსის, изиторо ისシナარს რაც კონმეცით მაშინ ყო ძალიან დეფიციტური ქართული მედიისთვის და დღეს უკვე შემძლაც არ დაგინოს როგორც ამ გამოცენის ყოფილი დამფუძნებელი და დღეს უკვე მედია აკადემიის ხელმძღვანელი მედია აკადემია ეს არის ამ რეგულირებადი კომისიის მე დაფუძნებული ორგანიზაცია და ასევე მედია კრიტიკი აი ამ პლატფორმის ხელმძღვანელი უბრალოდ პატარა კორექტივ შევიტან და მედია კრიტიკაც არის მედია აკადემიის ნაწილი როგორც მის ერთი მიმართულება დიახ კი ბატონო კი ტრისტბოქსაც ამ მოცემულობა რომ 2022 წლის შემდეგ პრესთაუს ხრობის ინდექსში საქართველოს ასე თქვა მონაცემები დრამატულად შეიცვალა გვაქვს თვითმის 30 საფეხურიანი ვარდნა 2022 წლის შემდეგ 2021 წლის წლის მოძიების შემდეგ ის თავს უყურებს 2022 წლის მომხმარების შედეგები და ამას აქვს თავისი ასე ვთქვათ მიზეზები რამ გაუარესა მედია გარემო თქვენი გამოცდილებიდან თქვენი ხედვით რა არის ეს ფაქტორები ამ თვითონ რო არის სანამ ვიდრე ამ ფაქტორებზე დავიწყებდე საუბარს მოდი ცოტა ფართოდან შეფართო პლანიდან შევხედოთ ამ ამბავს ა მე არ ვარ დარწმუნებული არ ვიცი შეიძლება თუ არა ესე ფორმულირება მე მესმის რომ სათავეში ო ანგალიშებში რა თქმა უნდა კონკრეტული კატეგორიებია კონკრეტული ფორმულირებებია და ეს ყოველდღიურად გასაგებია მაგრამ ჩვენ ხო შეგვიძლია გვაქვს იმის ბუფუნება ქართულად იწერება ეს ასე თქვა ჩვენი საუბარი და ცოტა სიღრმისეულად რომ ვისაუბროთ ხო ამ თემაზე. აი მართლა ვფიქრობ ხოლმე რომ ჩემი სუბიექტური ხედვით რა თქმა უნდა და იმ რაღაცა გამოძილები თან შეხედით რაც მაგ სხვადასხვა ამპულაში მედიასთან გაუარესდა თუ გაუმჯობესდა. თითქოს რაღაცა მე რაღაცნაირად აი რამდენიმე ესე კრიტერიუმ შემოგთავაზებდით ხო და იქნებ გადავიკეთოთ ამ მასთან ხო ამ თქვენს კითხვასთანაც რომ ესე იგი ერთი არის ეს არის თქო პლურალიზმის თემა ხო? რამდენად ისმის განსხვავებული მოსაზრებები და რამდენად პლურალისტურია მედია. მე მგონი ამ ნიშნით ჩვენ ცალსახად წინსვლა გვაქვს, იმიტომ რომ გახსოვთ ალბათ, რომ ხੁੰდა ერთხმაში მოსაუბრე сами телемедиа იდენტური სიუჟეტებით იდენტური ეგრეთ წოდებული ვორსტკით და მქონდა პატარა კონძულები სატელევიზიო მედიაში და ინტერნეტ მედიაში პირენახი რუსთავიორი და იმეტი და ალბარი არის სააკაშვილის 2012 წლამდე ხო ა კომბინაციაში ღემანდ მოცემულობაში თითქოსდა ხო აი მივა ვაკამდე ზუსტად ეხლა კემანც ჩვენ გვაქვს რა და დაბალანსებულია ეს მხარეები ხო და სატელევიზიო მედიაში გვაქვს ასე თქვა ასე თქვა აკე планкзе, токваცა, როგორც ამბობენ ხოლმე, საზოგადოებრივი მოუწებელი იმედი და რუსთავიორი და აქეთ планკზე გვაქვს, თქვა, ძებე პირველი, თავარი არખી და формула. ამი, 아무তো მე ფიქრობ, რომ плюрализმის პრობლემა და განსხვავებული თვალსაზრისების პრობლემა ჩვენს მედიას არ აქვს. ეს ერთი. მეორე იყო ძალიან სერიოზული, აა, ასე ვქოთ, ბიზნესის წნეخي, ხო? რო разуც эм, პერიდამოუკიდებელი მედია საშუალება არ ამარტო ჩვენია, რომ ცხვებს ვაპარაკობდით, ეს იყო მართლა პირდაპირ წნეხი ბიზნესზე, როდესაც ერთ შვენ ერთ დღეს შელებოდა დაგეკარგა 4-5 წლიური კონტრაქტი. ეს სამე ფაქტორი არის, რომ აა ესე იგი, გავლენა, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ჯგუფების გავლენა და ხელისუფლების გავლენა, მათ შორის, რა თქმა უნდა, მედიაზე და ნუ ეს ძალიან ცალსახად სახეზე გვაქვს, ხო? ამ ის რომ პრაქტიკულად რა ვიცი პარტიული ოფისების გაგრძელება ხო ეს ჩვენი სატელევიზიო მედია სამწუხაროდ მე ვფიქრობ რომ მაინც არსებობს პატარ-პატარა გამონაკლისები მე მაგალითად პირადად ვარ საზოგადებრივი მაუწყებლის მაყურებელი და ვფიქრობ რომ და გულშემატკივარიც თვითონ საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეის იდეის და ამჟამინდელი საზოგადოებრივი მაუწყებლისაც და მგონია რომ აი ძალიან ახირებული ადამიანია, უნდა იყოს რომ არ დაინახო ის პროგრესი, რასაც საზოგადოებრივი მაუწყებელი წლიდან წლამდე ახერხებს. გადაცემების დივერსიფიცირების სახით, ხარისხის აწევის სახით, მრავალფეროვნების შეთავაზების სახით, თემატური მრავალფეროვნება, წამყვანების თან ამრავალფეროვნებდა ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, საინფორმაციო საშუალება საშკ გამოშვეებები ახაც ძალიან დავარცხნილია, რა თქმა უნდა ადევს ეს პოლიტიკური ფილტრები და სიფრთხილიე და ასე შემდეგ, თუმცა რა საზოგადოებრივი აუწყებელს მაგთი ვერ მოედავები დეзинფორმაციაში, ამ ფაქტების გადა თქვა მადლობა. ხო ხო ხო. ანუ მეჩირა ცოტაი ცოტა ფართო იმედა რომ შევხედოთco პლანიდან ესე დავიწყე რომ აი ფიქრობ რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი აი ash telsaha es progressi da unda avgnishnot imeto ro bevrit shelbaveria maaqot ra xteba dghes chvens media sivtshi mara pikro p'ro sazogadobli mauq'ebeli mains asatkvat aghmaval ა დინამიკაზე აღნიშნავს დამოუკიდებლობის თვალსაზრისით გულისხმობთ თუ როგორც ორგანიზაციული განვითარებაც და შინარსობრივი თვალსაზრისითაც. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივ აუწყებელზე ისმის კრიტიკული აზრი, მოდიან პოლიტიკოსები განსხოვებული ასე ვთქვათ პოლიტიკური ჯგუფებიდან, ხელისუფებიდან და ასე შემდეგ მონოლოგის რეჟიმში არ არის როგორც ეს ხდება მაგალითად ხوارხებსზე, ხო? ისმის კრიტიკული აზრი, მაგალითად მე მახსოვს ძალიან კარგად, იმიტომ сами мушой 있고 чем твис тамта саникицის ინტერვიუ მაგალითად მურუსიძესთან სადაც თქვენ თუ გადაახოთ და ნახავთ ძალიან ბევრი ყველა კრიტიკული კითხვა დაისვა და უნციმეסי ბრალდებები იყო თითქოს თქვენ მათ ასევე უგზავნიდით, სულ უგზავნიდით კონკრეტული მოსამართლების სია, მათ საკონტროლებლად. უბრალოდ ჩემ კითხვაა ინდექსზე, იმდა რომ მართო პირველი შე ამ ადამიანებitsuats, ვინც შესაძლოა ამ სიტყვის მიღმა მნიშვნელობა არის წოდეს. აა წესთა უსმების ინდექსი აქვს ერთ მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, დაトゥრთა, რომ ის არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, ჯამი დემოკრატიის მდგომარეობის აა პოლიტიკური მდგენელი, ეკონომიკური მდგენელისა და ციფრის თავისუფლების და ეს ინდექსი არის საკე აღებული ერთ მომლენაზე დაფუძნებული ერთ ჯამურად ძდება, მათ შორის ის ფაქტორები, რაც თან ახსენეთ, დაფუძნებლების ჩარევის ფაქტები და აქ არ იმიშნება მხოლოდ ხელისუფლების ასე ვთქვათ ჩარევა, ასე მე იგურისება სხვა ტიპის პრობლემების ჩარევა სადაციო პოლიტიკებში და რა თქმა უნდა ეს არის უპირველესად სწორედ 2021 წლის 5 ივლისის დრამატური დღის, დრამატურის შედეგები, აი ამ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აა, უპირველესად მე მითხრა, რომ ვისაც თიმაზე, აა, რა წახალისებს, აა, ტენდენციას, რომ ჟურნალისტებს უთღამენ კუჩაში. და განსაკუთრებით საინტერესოა თქვენთვის თქვენთან ამაზე საუბარი, იმიტომ რომ თქვენთვის ეს არ არის ახალი დამკვიდრება, თქვენ ახალი აქტურობით იმ პერიოდს, როდესაც 2012-13 წლის წინასაარჩენო პერიოდში ასოთ მისგან მიმართواد აზიანებდნენ ხაცოშინიდან კრიტიკული მედიის მუშაობა, ინტერცოტები, ეგრეთ წოდებული კრებსიცი ალისტროხოები გვახსოვს და მთელი ხელი შემშრელი კამპანია მედიზინამდე პარმატიის დაშოლებას რომ გადავაქვს. მაგრამ გონია რომ ხელი იმუშავა. მე თვითონ ვარ ჟურნალისტი საკუთარი ნაშით. არის შეფიქდი ცივი წალი მოსვი არაორ შინაგა საკუთარ სამშობლოს სიმსან. თურქი რომEstamos кое-კი ამას გეძებს მედია ჯგუფის ამონარიდი. ეს სურათი დღეს არის ჩემს გადმოსახედიდან წაკეზეებული ხელისუფლების მაღალჩინოსნების ხრიდან. მე აქ თქოვთ ამის შესაძლებლს მე მითხრა უბრალოდ ჩვენ აუდიტორიას უთხრათ როგორ აზიანებს ესეთი ტიპის რიტორიკა პოლიტიკო სახელმწიფო განაცხადოთორი მხარე როგორ აზიანებს მედიაგარემოს და საზოგადოებრივ ჭამში სიტყვის თავისუფლებას რომელიც დაიყვანება ნებისმიერი მოკავშირეობამდე. ისიც რა თქვენი კითხვა თავისთავში რა თქმა უნდა პასუხსაც გულისხმობს. რა თქმა უნდა აზიანებს და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მომბობ ესთი კონფრონტაციული რეჟიმი და შეურაცხყოფის რეჟიმი ზოგადად ნებისმიერი პოლიტიკოსისთვის ხელისუფლებისა იქნება ეს თუ ოპოზიცია ამას არ აქვს ნიშნულობა. ар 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 тверდება arasodes ars sad ara marto chuen qeqanashi kargi shedegit es ar ari stori gza medias tan komunikatsiis magra me ro radgan miqvars khol me qovtvisheshmakis advokatoba da ragasner tsvdilop ro ა ორიਵੇਂ მხრიდან თუ სამივე თუ რაღაც მაქსიმალურად ყველა მხრიდან შევხედო ხოლმე მოვლენას კრიტიკულად, ასევე დავსვავდი აქვე კითხვას. რა საκεეთებენ იმისთვის, რომ არ იღუნენ შეураწყვეფის ობიექტები, ან არ შექმნან. მე არ გულისხმობ ზალადობას, აქ საერთოდ ზალადობაში არ არის ლაპარაკი. მოდი შევთანხმდეთ, რომ ზალადობის არც გამართლება არანერი ფორმით, ზალადობა რო ცალსახად წარმოუდგენელია, მიუღებელია, დასაგმობია, ნუ ამაზე არ არის საუბარი, ხო? ეს ეს შეგულა გადავდოთ საკეთ. ჩვენ შეკითხოში ამაზეა ზუსტად საუბარი. იცით რა მე რას გულიშმო რას გულიშმო შეიძლება დავასრულებ უბრალოდ ასე რომ ძალიან ხშირა ჟურნალისტების კცევა როგორც ისინი იქცევენ აი მოდი ესე მარტივაც რომ შევაჯამოთ მუნდირი სჯერდება მოფთხილება როგორც თქვა ჟურნალისტი ჟურნალისტის მუნდირი ხო ჟურნალისტს აქვს თავისი კცევის კოდექსი აქვს თავისი სტანდარტები არსებობს ადამიანური ეთიკა, ჟურნალისტური ეთიკა, რომელიც ყოველფერ ერთმანეთთან გამომდინარეობს, თავის თავછადია. პროფესიული ეთიკა არ განსხვავდება არაფრით ადამიანური ეთიკისგან, ხო? და აქ ძალიან ბევრი რამე იგულისხმება. მე ვფიქრობ, რომ ჟურნალისტები ყოლა, რომ იცავდნენ თავيات გुलिसხმობ ზოგადად რომ იცავდნენ ვიცავდეთ ჩვენს მონდირს და ვიქსეოდეთ სტანდარტების შესაბამისად აეს ფონი ნაკლებად კონფრონტაციული და დაძაბული იქნებოდა და ნაკლებად მივცემდით საბაბს ისევ და ისევ არაკეთილგანწყობილ ადამიანებს ჩვენს მიმართ რომ ასე ვთქვათ გამოიხატეთ ეს ყველაფერი ანუ ძალიან ოყიერნია და ხსნია და იქმნება იმისთვის რომ რაღაცნაირად მედიას მოიგზნენ ესე აგდებულად შეურაცხყოფელად და ასე შემდეგ ისევ კიდევ ერთხელ ამბობ მე არ ვამართლებ ასეთ იმედებულებას არავის მხრიდან, არავის მიმართ, არათუ ჟურნალისტებს ერთ არავის მიმართ. არ ჩათვალოთ, რომ ხომ მეუცილო ფამის გამართლებას. უბრალოდ მე მგონია, რომ ჟურნალისტებს და მედიას წარმადგენლებს უნდა ვიყო თვითკრიტიკულები და მოვიქცეთ სათანადოდ სტანდარტების შესაბამისად და ადამიანური ეთიკის შესაბამისად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კრიტიკა საქთავისი ნა კოდექსი თავისი ჩარჩოები და კრიტიკა არ უნდა გადავიდეს შეურაცხყოფაში. და ჩემთვის ესეთიმე მიუღებელია შეურაცხყოფა ხელისუფლების თუ სვადნების მე პოლიტიკოსიდან, როგორც ჟურნალისტის მხრიდან. აბსოლუტოდ მიუღებელია და მე ესიც იყოს ხოლმე, თქვენც მოგეხსენებათ, თვითონ აუდიტორიაში ძალიან გაღიზიანებას ხო, rowDataც რაღაცნაირ ჟურნალისტი дикцева ну წარმოуткеналат ხო? იგივე ძინაღლოს клуების ძროხ თქვენს ინიცირებას ხდებოდა პოლიტიკური ძინაღლებული და იმ მოქმედი ხელისუფებიდან რაც თქვენ გაწდებადაც შეიძლება და კი კი რა თქმა უნდა რა თქმა უნდა რაღაცეებს არჩევობდა არ ვიცი まあ、სახპო დეპარტამენტის ანგარიშები არსებობდა სადაც კი რა თქმა უნდა, ბევრ მაგალ პლატფორმაზე დეკლარირებული იყო იმ ხელშეკრულების დროს მედიაგარემოში არსებული პრობლემები. კი, და მეც ველაპარაკებოდი ამ პლატფორმებს, კი, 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 რა თქმა უნდა. ის პრობლემების, ამ ძავსი პრობლემების დეკლარება როცა ხდება, როგორც შევწავალთ ეს სურათი, ამაზეა საუბარი. ნახეთ, პრობლემების დეკლარებაში კი არ არის პრობლემა. ნახეთ, ჩვენ გააჩნია რა მიზანი გვაქვს, თუ ჩვენ მიზანი გვაქვს რომ რაღაცა სასარგებლო გავაკეთებინოთ. ხელისუფლებას ამ შემთხვევაში ახლა მე ვარ თქო მედის არმომადგენელი, ხო? მე მინდა რომ რაღაცა სასარგებლო გააკეთოს ხელისუფლებამ, რაც ჩემს ინტერესშია, ხო? ჩემთვის სასარგებლო. მე დავასტილოფ, ხა კონფრონტაციული რეჟიმით უფრო მივახცევ ამას და რუსული ოცნების دخილით და შეураწყოფებით უფრო მივახცევ ამას თუ რაღაცა კონსენსუსის გზისიარულით და თანამშრომლობის, ხო? მე მგონია, რომ დიპლომატია არც ასე თქვა, სოციალური კამპანიების წარმөөებაში და არც ასე თქვა, პოლიტიკის წარმөөებაში ალტერნატივა არა აქვს, ხო? არა აქვს. არა აქვს. და არა აქვს. მე მეცაც გეტყვით, შემი გამოთილებით გეტყვით, რომ ყველაზე მეტად ესე იგი ისევ და ისევ ჩემ მაგალითს მოვიტანო უბრალოდ იმიტომ რომ ადოლი ამაზე ლაპარაკი ფოტოგრაფების საქმეზე ვა ნომერები შულთან შეведით ხო სალაპარაკო როდესაც დაიხურა ეს საქმე მე ეს ინფორმაცია არ მქონდა ეს სამი ადამიანები რაღაც მართლა საერთაშორისო სკანდალი იყო ხო არა მარტო ჩვენი ადგილობრივი სკანდალი იმიტომ რომ სამი ძალიან მაგალი დეპუტაციის მქონე ფოტოგრაფი რაღაც სახელმწიფო პლატფორმებზე მუშაობდნენ და ასე შემდეგ 26 მაისის შემდეგ უბრალოდ ნუ აი ეს ჩასოს ციხეში დახურეს რიფიცაიდუმ მოდადას არანაირი ინფორმაცია არ გამოდიოდა უბრალოდ წამოვიצאთ ეს კამპანია, ხო? და მაშინა თქვა კრიტიკებდნენ. სულ თეთრ გვასწავლა რომ. ეს ესე და სანუტიეთო კვაში რა გვასწავლა, რაც აი, გეთყვით რა გვასწავლა, ჩვენ შეведით ვანომერებიშულთან, ასე ვთქვათ, რაღაცა ჯგუფი, ვედის არომატგენლების შეведით ვილაპარაკეთ და გასაგებია რომ მათაც ჭირდებოდათ ეს იმისთვის რომ რაღაცნაირად თავისი პიარისთვის, ბუნებრივია, თავისი, მაგრამ მოხდეთ ახwebdriver, ხო? და შედეგი დადგა ის რომ გამოუშვეს ფოტოგრაფები ა ციხიდან ხო ამიტომ მე მგონია რომ ნებისმიერ ესეთი კამპანიის წარმოებისას ხო ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად აქ ეთიკის დაცვაც დიპლომატიურობაც პრინციპულობა ცეს არნიშნავს უპრინციპობას მაგრამ მანქინად მანქინად გაკრიტიკებდა რატო შეხედით დახურულკარს მიღმა რატო გააბითეს აუბარი ჩვენ ვიყავით ორიენტირებული შედეგზე რომ დამდგარიყო რაღაცა კონკრეტული შედეგი იგივე ხება კვირის პალიტრაში რომ შევარდნენ ფინანსური პოლიცია რომ ასე ვთქვათ დაცვადი ბოტოტრანის პრინციპით რაც იმას გულის ხო, ვითომ ლოტოტრონის პრიнциპით, ექვსი ორგანიზაცია რა, რა კარგია რომ თქვენც გახსოვთ ეს ფაქტები და მაშინაც მახსოვს რომ ზუსტად წამოვიצאთ კამპანია თ ლიბერალი მეძღნა ამ თემას და ანუ კამპანია კამპანიები რა თქმა უნდა უნდა ვაწარმოოთ, მაგრამ ეს კამპანიები უნდა იყოს ჯერ პირველ რიგში ობიექტური ბიზნესთვის, ხო რა მიზანი გვაქვს? თუ ჩემი მიზანი არის რომ უბრალოდ რაღაცა გავლენა მოვახდინო პოლიტიკურ დღის წესრიგზე და ვიღაცის პოლიტიკურ რაღაცა თამაში ჩავეწერო, ეს სხვა თემა, ეს მე არ მაინტერესებს. არასოდეს არ მაინტერესებდა და ეხა მithუმეთ ეს ძალიან კრიტიკულად ვარ განწყობილი ყველა იმ კამპანიის მიმართ, რომელსაც პოლიტიკური მიზნები აქვს შეფარვით და ვითომ კეთილშობილი მიზნები აქვს. რა თქმა უნდა პოლიტიკურია. რა თქმა მე პოლიტიკურ მიზნებში ცით რაც გულისხმობთ რომ გაშლი ჩემი მიზანი თუ არის რომ უბრალოდ რაღაცა როლი შევასრულო პოლიტიკურ ლანდშაფტზე ხო რაღაც ვიღაცის პოზიტივ ნეგატივ რაღაცის პოლიტიკურ თხის წესრიგში თუ ჯდება ჩემი ამოცანა ხო ეს არის პოლიტიკური მიზანი მე ვამბობ რომ მედია მიზანი თუ მაქვს რომ მედიაში რაღაცა მინდა შევცვალო ამას გულისხმობ ამ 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 თვალსაზრისით მიჯნა პოლიტიკას და მედიას მაშინ ამ ეს ყველაფერი უნდა გავაკეთო ანუ დავისახო ეს მიზანი და ამ ამ ბიზნესთვის რაღაცა ყველაფერი გავაკეთო და არსებობს კამპანია რა ვიცი კამპანიების წარმოების უამრავი შოვლება უამრავი გზა და ეხა ამის ამის მოყოლა რა თქმა უნდა არ დავიწყებ და არც არის თქვენთვის რელევანტური. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ თუ ვართ შედეგებზე ორიენტირებული, თანამშრომლობა და დიალოგს არა აქვს უბრალოდ ალტერნატივა და იმას რომ ვაიძულოთ ამ შემთხვევაში თუ ხელისუფებასთან გვაქვს საქმე, ვაიძულოთ ხელისუფლება რომ გააკეთოს ის, რაც უნდა გააკეთოს. ხვდებით ხო რა რომ დიალოგი არის ზუსტად ის რაც რასაც ცდილამ მივჭერ ფარს და ზოგი კიდევ ხო გაფუჭება. ჩვენ რა შედეგებამდე ვერ მივართ, უბრალოდ მოხდება, იქნება გაიზარდება პოლარიზაცია, ასე ვთქვათ, ჩვენი პრობლემები გაღმა, ანუ ადამიანების პრობლემები გაღმა და ჩვენი პოლიტიკური და მედიამელი გამოღმა. და იმედია ამაზეც ვისულო პარაკებთ, რომ ამდენად აღარ ასახავს საჯiroებებს, ხო. ისე რომ მე მითხრა რომ უსალოდოთ მედია კრიტიკის როლზე. დიახ, შეგვიძლია იქნება ესეთი ეს უკვე ჩემი თემა. უკვე გაგა რა აჯანსაგებს როგორអាច განსაგებს კრიტიკა პროფესიონალურ მედიას? ბატონ არის ეს მნიშვნელოვანი და რა არის ამ პლატფორმის საკუთრების შედეგები? geberdodno. Esets akats chota truizmebis gamoreba mogvitses, imdoro ratkma onda kritika jirdeba qvela sferos, matchoris medias. Am shesabamisat, anu recenzia da recenzireba jirdeba, rogorc spektakl's jirdeba da kinos da, ravits, nebismier darks, sakhelonebo ikneba es tu arasakhelonebo, zustad asevia medias da mediasats jirdeba recenzireba da kritika. Ekha mediakritikis amotsanebi rats aris, are ai ori eseti amotsana, romels p'irda p'ir kavsheshia mediad ინჟინერების რაღაცნაირად ხარიშის ამაღლებასთან ხო რო ertiskhri qavs maqurable, romulmat's romelis uqures ragaça gadatsemas an siujetsan ragaça media products moixmars da ragaça nairat ro davekhmarot imashi ro kritikulat shekhedos imas რაცაც უқуურებს და რაღაცად მოვეხმართ იმაში, რომ ჩამოიყალიბოს დამოკიდებულება ამათუინ მედია პროდუქტის მიმართ. ეს არის ერთე ამოცანა, ხო? ანუ მედია აქტივინერების ხელშეწყობა მაყურებლებში და მეორე, დამწყები ჟურნალისტები, ან მოქმედი ჟურნალისტებს მივეხმართ იმაში, რომ შეაფასონ თავის საქმიანობა, ან თუ დამწყები ჟურნალისტია და არიცის მაგალითად რაღაცა კონკრეტული სიუჟეტიც უқуურებს, ან გადაცემას და რა პრობლემა აქვს ან რაღაცა აქ ირღვევა სტანდარტები, არ ირღვევა კარგი სიუჟეტია, ცუდი სიუჟეტია, ვეხმარებით იმაში, რომ ნი პროდუქტებით. ისევე როგორც მედია ჩეკერი, ხო? ეხმარება იმაში, რომ რაღაცნაირად დაინახოს და კრიტიკულად აგიქვავს ის, რასაც უყურებს. ანუ ორი ორი აუდიტორია ყავს, მაყურებელი და შენ არში არ შევიდეთ, უბრალოდ დავაკვირდეთ მედია გარემოს და ტენდენციებს ზე ისავუბრალოდ ხონდებ. კი, ჩვენი ამოცანა არის ესეთი, რომ ჩვენ ვაკეთებთ, ასე თქვით, საredakციო კოდექსი 12 პუნქტისგან შემდგარი, რომელიც არის პრინციპში უნივერსალური ჟურნალისტური სტანდარტები, ფაქტების სიზუსტე დაბალანსებული ინფორმაცია, дискრიминаციის დაუშვებლობა და ასე შემდეგ, რაც არის, ესე იგი, ფაქსიზუსტე და ასე შემდეგ, რაც არის აი універсаლური პრინციპები, რომელიც არის ჩვენს ადამიანის კოდექსშიც და ყველა თამოყარემედი ის ასე თქვა, შიდა განა შიდა განაწესში, აი ამ სტანდარტებზე დაყრდნობით ამ ა სტილოпс გააკრიტიკოს მედია კრიტიკა ნებისმიერი მედია პროდუქტი. ჩვენ ვცდილობთ რომ ვიყოთ სანაბრაც კრიტიკულები და ობიექტურები. ყველა გავលენიანი მედია საშუალების კონტენტის მიმართ გვაქვს ძალიან қарგი, ასე თქვა, кейსებიც და გვაქვს, ასე თქვა, ან გვაქვს კარგი გამოხმაურებაც და გვაქვს რა თქმა უნდა ესეთი გამოხმაურებაც, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მგონია რომ ძალიან სასარგებლო საქმეს აკეთებს აა მედია კრიტიკა ზუსტად იმით რომ ძალიან მნიშვნელოვანია მედი რეცენზირება, ზოგადად მედია პროდუქტების და ასევე იმისი რომ რაღაცნაირად მაყურებელს დავეხმაროთ იმაში რომ კრიტიკულად აგიქواس ყველაფერი რასაც უყურებს მე ძალიან გულშემატკივრობ ამ პროცესში დიდი მადლობა ისე როგორც მე ძალიან გულშემატკივრობ მედია ჩეკერს და ყველა მსგავს პლატფორმას კიდევ პირდაპირ მედიაში არასაჭიროზე ციფსებისაც ჩვენ უბრალოდ დავფიქირდა გავაცნობიერებთ ჩვენ შეცდომებს. აჰა. უბრალოდ ამ კონკრეტული პლატფორმის შემთხვევაში ამ დიდი გამოხმოვრება მოხდა ეს დავადება და დააფუძნეთ. аргументები მაშინ იყო, უბრალოდ, რომ ეს არის ინსტრუმენტი, თქვა ეს არის დაკომპონტებრობაში მარეგულირებელი კომისიასთან და პოლიტიკური კონტექსტით და ის უნდობლობა რაც შესაძლოა საყეური ჯგუფებისა მიემართებოდეს კომისიის საქმიანობასთან, მიწავდებოდა თქვენთანაც, თქვენseits ასე თქვა. დიახ, მე კრიტიკა ზედმეტად შეუფოდით. ეს უნდა თქვა და ეს ძინა განცხობები, შეучაო, ძინა არის განცხობების ფორმირებას, იმ ავტორთა ასე თქვა, სადაქცი გუნდმა რომლებიც აი მაგათაც ზოგიერთი მათგანი დღეს აა сахдат, а, так сказать, гацхатებულად сахарის ფრებო არხების ექსპერტებთან შორისაც არიან, ან სამყვანებს შორისაც არიან, ან იყვნენ მანამდე თამაშულობაში. Хо, мара, ეს ძინა წინაგანწყობები იყო, ხო ჯერ არც იცოდი, ალბათაც ცოტა საზოგადოება, მე ორი წელი არა, მედი აკადემიაში ვარ, ანუ ეს იქა ცოტა უფრო ძველი амბებია, თუმცა თქვენ თავად ახსენეთ, რომ ძინაგანწყობები არსებობდა. ხო, ესეც აი ზუსტად ეს ძინაგანწყობებია, რომელიც მე ვფიქრობ, რომ აფუჭებს საქმეს და მე მგონია, რომ მოგეთხოვება, რომ ზუსტად წინაგანდ ჩვენი საკუთარი ძინაგანგაცობებისგანაც დისტანცირდეთ და vếtსადოთ, რომ ობიექტურად შევაფასოთmodelVersionების, სტატიები, პროდუქტები და ასე შემდეგ. მე შემიძლია ის გითხრათ, რომ ბოლ ორი წლის მანძილზე რაც მედიააკადემიაში ვარ და რასაც ასე თქვა ჩვენი ერთ-ერთი მიმართველობა მედიაკრიტიკა, მედიასკოლასთან და მედია ლაბთან ერთად абсолютно рад თავის უფალი ვარ ჩვენს გადაწყვეტილებებში ძალიან პატარა გუნდი მუშაობს ასე თქვა მედია კრიტიკაზე და ყოვსელები რო გარეშე ავტორის შესაბამისად აი როგორ გითხრათ აბსოლუტურად უსაფუძვლოა ეს ძინა განწყობები მსებ სტატისტიკა გვაਤੇgive მოხსენიების გამჯვლობა საქართველოს ქსოვს ხოლმე ამ სტატისტიკას მოგმართავს ხოლმე საჯარო წერილით და ჩვენც მუყაითთ ამას ვაძლევთ ხოლმე რომ რომელი არხი რამდენჯერ იქნა გამგრედიკებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ძალიან დიდი მხარდამჭერი ვარ მე კომერციული მედიების დიახ რომელიც აღმოჩენ რო ვარ მედია მასშტაბურია ბიზნესები და აგონდა მას კარგოულ წესები სტანდარტების დაცვის არის მედიაში სახელობას მოაქვს მე ამას აღიარებდა პირნაკლებ მიმღები დიახ ა თქვენ თავად კონდაც ამის ისი გამოსლება როგორც მენეჯერს შეეხმაც მე ვახსენე საუბრისასაც ლიბერალი დიახ ლიბერალამდე იყო ცხელი შოკოლადი დიახ კონტრიკოჯერ შემდეგი ყო ლიბერალი შემდეგი ყო ლიბერალმა თავის გავლენა ვებშიც მოიპოვა დიახ ა იმ პერიოდის ასე ვთქვათ ვიცაც აღკვიდებოდა ამ პროცესს შენ შეიძლება იმასაც რო ასე ვთქვათ მოქიშპეცკ ყავდა თიმავე ბაზრიდან ეს დაულასადალიო ბერალის და აწესპირება ეს იყო და идеოლოგიური ასე ვთქვათ შეხედულები თუ ასე შემდეგ center-ს პროცესი ნაწილი იყო. დიახ. მო დღეს რა შეიძლება თქვათ, რამდენად შესაძლებელია რომ ამvarphiqanashis შექმნა ბიზნესის პრინციპებზე დაფუძნებული მედია, რომელიც იქნება თავისუფალი პოლიტიკური გავლენის. მე ვიტყვი აბსოლუტურად გულწრფელად, რომ დღეს ეს არის ბევრი დაბრკოლებული, ვიდრე ეს იყო 10 წლი, 10 წლის წინ თუ 12 წლის წინ, თუ თქვათ 2012 წლამდე, იმიტომ რომ 2012 წლამდე ვერ აიღებდი ლიცენზიას, მაუწყებლობის ვერც რადიოს და ვერც ტელევიზიას. ჩვენ გვახსოვს რომ 6 წელი საერთოდ ლიცენზიები არ გაიცემოდა, ხო? და ვიბრძომთ, აი მართლა დიდი დიდი ომი გადავიტანეთ იმისთვის რომ მოგვეპოვებინა რადიო ლიценზია, რადიო ცხელი შოკოლადისტვის რომელიც იყო აბსოლუტურად აპოლიტიკური რადიო და ნუ ამ ამის პერიპეტიებს კიდე აღარ მოვყვები, იმიტომ რომ ეს იყო თალკე ასე თქვა საომარი თემაა. ლიценზირება იყო პრობლემა, პირდაპირ წნეხი იყო ბიზნესზე. ჩვენ იმიტომ დავიწყეთ ლიბერალი რო უკვე Там реально замечательные, как сказать, с хлели шоколады когда, ависи, как сказать, даматабебит, литератули даматабебит, кино даматабебит, как когда Ахгалгасдули журнал и музыкальный Озони и, раз нат, გავтамамдит, им, уж вот, тченьи разумеется, это матрицы коммерческие заработабитац, именно ро фактия ро виго мзардиа аудитория,разумеется, ჩვენ ძгадаგза ვისწავლეთ, ასე თქვაт, მედია მენეჯერობა, მართო ამ ყოლაფრის და ამიტომ თქვით, რომ შეხედეთ სრულად როგორც ბიზნეს კითხვა დავსვით, რომ კიდევ რა ტიპის ჟურნალი არ არის ბაზარზე და ვთქვით, რომ აი არ არის მაგალითად პოლიტიკური ჟურნალი, საზოგადოებრივი პოლიტიკური ყოველკვირეული ფორმატის ჟურნალი, რომელიც фактия ро არის ამაზე მოთხოვნა განსაკუთრებით 2008 წლის შემდეგ, ოდესაც ისევ რაღაცნაირად там ძიმდა ხო ეს პოლიტიკური ჰაერი მიუღვით რომ ეს ასე ვთქვათ რეფორმატორების და პროდასაულად ეს რაღაც ნახე პროდასაული ლიდერები ძალიან ბევრ შეცდომას და ძიმე შეცდომებს უშვებენ მე ის ადამიანი ვარ რა ვიცი ამ საჯარო ადრეს მისკვავს რომ ორჯერ მივეცი ხმა მიხელს სააკაშვილს მათ შორის 2007 წლის ძალიან დიდი ძალიან დიდი და ნანო ფამას ეს არის მართლა სერიოზული მართლა სერიოზული როგორ გითხრათ враცა расцы наноби потому что мне говоря, что визиар евим пасухизгеблобас, რაც მერე მოხდა, ხო ეს იყო 2008 წლის თქვა აგვისტოს თვეი და ამ ამ შემთხვევაში განვითარებული, а искуе ძალიან ის эти ძიმე პროცესები, რაც უკვე განვითარდა ჩვენ ქვეყანაში, ხო, ამიტომ რაღაცნაირად მგონია რომ მეცوار პასუხისგებელი, როგორც რიგითი ამომრჩეველი ამ შემთხვევაში ამ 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 ძინა ხელისუფლების ამ ეს რატომ მოვაყოლე რომ მე ვფიქრობ რომ დღეს აი ეს ყოველფერაც ახლა მე ჩამოვთვალე ხო ლიცენზირება პრობლემა არ არის ჯერკეც დიგიტალიზაცია მოხდა სრული და შესაბამისად აბსოლუტურად ასე ვთქვა მოიხსნა ეს ასე ვთქვა პრობლემების ნუსხიდან მედიას აღარ აქვს აბსოლუტურად ამის პრობლემა აბსოლუტური სერციფიცირებულია ასე ვთქვა სარეკლამო ბაზარი მე რო უყურებ ნებისმიერ კრიტიკულ არ უცოდი ისეთივე ასე ვთქვა ქრონომეტრაჟითაც კი ისეთივე სავსეა მათი სარეკლამო ბადები როგორი გაცახილის უფლებო მედიების ანუ ბიზნეს შესაძლოი ირიბათა ყოველთვის არსებობს რაღაცა ტიპის წნეხი და შესაძლოა იყვნენ რა თქმა უნდა კი მესმის აუცილებლად აუცილებლად მაგრამ შეემდა სამწუხაროდ ის არის რომ ძალიან მეცინება ხო მე თქვენთან усმინე შეერთა შორის თამარ შერგოლეშვილს რომელიც ლაპარაკობდა მეჩური სამ ბიზნესის წნეხზე და თამარა იყო ადამიანი რომელიც ამტკიცებდა რომ ჩვენ ვიგონებდით ამ წნეხს 2012 წლამდე რომ სინამდვილეში არანერი წნეხი არისო ماشي როდესაც აი rato დავიწე ამის მოყოლა მოკლედ გათამამებულები ვიყავით თ ხელ შოკოლადით და ამიტომ დავიწეთ ლიბერალი და თუკი დაივიწყეთ ლიბერალი ზუსტად რამდენიმე თვეში შეჭდა ყველა სარეკლამო კონტრაქტი. არა მარტო თან წინასწარ ქონდა ეს წლიური სარეკლამო, ასე ვთქვათ, ხელშეკრულებები, შეთანხმებები და ასე შემდეგ. და აი როგორ გითხრათ, რამდენიმე დღეში გაჭყდა ყოველსარეკლამო კონტრაქტი Liberal-თან, შოკოლადის დაザралდა ამის გამო და ისეთი საფთხების წინაშე აღმოჩნდით, რომ რომლის მასშტაბს მე მაშინ ვერ წარმოვიდგენდით, აბსოლუტურად ვერ წარმოვიდგენდით, ჩვენ ვიყავით გამომწემლები შოკოლადისა და ლიბერალის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დღეს, აი ხა დღეს როვიწებდე, ახა, მედიას ბევრად უფრო ადვილი იქნებოდა ორი პერიოდის მოიცავს ლიბერალის საქმიანობა, მე ვიცი როდი რომ აი ორივე კი ბატონო. მე ეს პრობლემები, თქვაც, გამოსწორდა, ბევრად მო 2013-ის შემდეგ, 2012-ის შემდეგ. იცით, როგორ არის, მე 2013-დან აღარ ვიყავი აქტიურად ჩართული ლიბერალის შეხურებაში, ანუ ზოგადად მედია საქმიანობიდან საგამოცელოს ა გადავედი და შესაბამისად უკვე მე აღარ მართავდი ამ პროცესებს, თუმცა, ну, ერთიც ნამდვილად თვიცი არის ის, რომ არანერივე, ასე ვთქვათ, ცნეخي, Liberals 2019 წლამდე პრაქტიკულად აქტიურად მუშა და ხო არანერი წნე ხი ლიბერალიზმის მიმართ არ არსებობდა და ისინი აგრძელებდნენ ასე ვთქვათ საredaktsio ჯგუფი ვინც გადაიბარა ამის ლიბერალის კეთება ისინი აგრძელებდნენ უშაობას და არ ამგონი რაიმე პრობლემა ქონოდა ამ მიმართულებდა რა თქმა უნდა მათ ქონდა რომ ხედები ახს და წასვლის წინ ხო ეს საჯგუფისა და შავნაშალდაშვილის ხედები ახს და კი ეს ძалკე თემა რომელზეც ესე გაკwrit вербиსა უბრებს და მოკლეთის არა მოკლეთ კი ბატონო უბრალოდ ბევრი აზრია და ამაზე საუბარია უბრალოდ პრობლემა იყო იმაში რომ ლიბერალი იყო შექმნილი აბსოლუტურად სწვა იდეით ეს უნდა ყოფილიყო რაღაცნაირად პლატფორმა კრიტიკული აზრის, მართლადამოუკიდებელი აზრის ყველ anaerias, თქვა საზოგადოებრივი განწყობებისგან და ადამიანურია პოლიტიკური გავლენებისგან და რაც თავარია უნდა ყოფილიყო პლურალისტური პლატფორმა, სადაც მოისმენდით აბსოლუტოდ განსხვავებულ მოსაზრებებს. ჩემი ჩემი განзраხო არასოდეს არ ყოფილიყო ლიბერალი ყოფილიყო ერთი იდეოლოგიის ამსახურში. განსხვავებით табуლასგან და სხვათა შორის ამაზეც ხშირად ყამათობდით, რომ ამ ტაბულასთან ჩვენ идеოლოგიურის კი არა გვაქრაქვია, კამათი მხოლოდ რომ ჩვენ მემარცხენეები ვართ და ჩვენ მემარჯვენეები, ეს აწყობდა თვითონ ტაბულას და იმ იმ ძროინდა ხელისუფლების, რომ მხოლოდ ესე წარმოეჩინა რომ ჩვენ ორივე ლიბერალური გამცემო, ერთნელი მიზნები გვაქვს, უბრალოდ ჩვენ მემარცხენეები ვართ და ისინი მემარჯვენეები არიან. ჩვენ მიבძოდით არსებობისთვის და ჩვენ ვაპარაკობდით იმ ძnex-ს, რაც არსებობდა საერთოდ და მართლა გადარჩენის რეჟიმში ვიყავით ლიბერალის არსებობის პირველი დღიდან, რა ვიცი, მე სადამდეც ვიყავით ჩართული ამ ამ процеსებში ეს იყო ბძოლა გადარჩენისთვის და ესე იგი წნაخي იყო ბევрнаირი მათ შორის მაგალითად ერთ-ერთი სტატიის გაშובის წინ ასე თქვა პირდაპირ მოواردნა და ჩემი ოჯახის წევრებთან ნიშლა და დაშანტაჟება და ასე შემდეგ. აი ესეთ პირდაპირ წნახებსაც აუბრობთ და შესაბამისად ამ ეს არ იყო მე მინდოდა რომ ლიბერალ ზუსტად ესე გაეგზელებინა რომ ყოფილიყო მართლაც ესეთი ღია პლატფორმა დისკუსიისთვის, განსხვავებული მოსაზრებებისთვის, განსხვავებული შეხედულებებისთვის და ასე შემდეგ. სამწუხაროდ რაღაცნაირად ესე ტრანსფორმირდა და დაკონსერვა ლიბერალი რო მაგალითად ბლოგები მახსოვს რომ ჩვენ რაღაცნაირად აი ბლოგერები ყოველთვის ახერხებდნენ რომ ყოველმოდ კონტრავერსიული და ყოველთვის საკამათო იყო და დიდი დისკუსიები მოყებოდა ხოლმე თითქმის ყველა ბლოგს რაც ჩვენთან ქვეყდებოდა ზუსტად იმიტომ რომ ვწდილობდით რომ აი კრიტიკულები რაღაცაა მ ტაბუებიდან თავის თავის უფალი ჟურნალისტიკა გვეკეთებინა და ზ hẳn თამამი ასე ვთქვათ თვალსაზრისები გამოგვეყვანებინა რომელიც შეიძლება და არ ჟდებოდა რაღაცა კონიუნქტურებში და э этот этот сдит иго чафикребули либерали და самцоხარ რაღაცნადა დაკონსერვა განდყოს და გახდა რიგიチ საინფორმაციო სააგენტო რომელიც უფრო მძნობე упро магали мгнобелობა когда исэти темები სიმარც როგორც არის умცირესობების და მემარცხენე და ასე შემდეგ. ხო და ხედვებში 10-დან სწორედ ამას გुलिसხმობდა რომ უბრალოდ იდეა იყო ბევრად უფრო დიდი ლიბერალის ვიდრე რაღაცნაირად საბოლოოდ 2009 აბსურდოთა როგორც შეიძლება და ზეცოლა რაგავлена უბრალოდ მეუთხარი მათრო გვაჩუქეთ ამასუთხე რომ ბევრი ვიფიქრე და იმიტომ რომ მე არ მომწონს ეს რაღაცად როგორც გითხრათ აი რა ხაცა და დავიწroweba ლიბერალის ფორმატის და biznesis და მართლა საინფორმაციო სააგენტოთ მისიქცეວ່າ რომ ამიტომ არ მინდა რომ გადმოგაბაროთ ეს ასე თლიანად მოვიხსნა ჩამოვიხსნა ეს ლიბერალი და ასე თქვა თქვენ თორე ეს რო ეს არ ყოფილიყო მე მგონი ვერავინ ვერ დამასწრებდა რომ გადამეცა და მეჩუქებინა. აა საზოგადოებრივი აუწყებების საუბრობთ ჩვენი საუბრის თაწყის შეერდესაც აღწერდით ქართულ მედია გარემოს და მე თქويت არეთა თუ არ იმ გულში მათქივართა შორის საზოგადოებრივი აუწყების იდეას ხარს უჭერს ვიცი ძალიან საგანმანათლებლო თემა მაგრამ ჩემი მოსაზრება ისეთი განვითარებადი დემოკრატიის კონკრეტულ ქვეყნებში როგორც არის საქართველოს ეს და ისეთი პატარა ბაზრის ესეთი მექანიზმი უნდა ვიცავდეს ზოგეთ უპირველესად говоря где-то зя, раз годс, что-то слово архемис, ахалиамбебис миматром, микёрзовибис кан, дат политикури микёрзовибис кан და პოლიტიკური გავლენებისგან, фарტოგაგებიც და არა მხოლოდ одერთი პოლიტიკური ძალის. Раткмаунда. Дат здели იქос. Раткмаунда. Сайнფორმაციო სამсахური. Раткмаунда. მე, ასევე მოクობიц, ჩემ пирати როგორც mağუმების სახმით. позитив შეფასებაში ორ ის უკავშირდება თქვა პროდუქტშენის ნაწილის გამיתარებას ბევრი საინტერესო შენობი ტიპ პროდუქტის შეიძლება გვთავაზობდეს შეიძლებას გან შეხე აა таузосом хатру мо сериалес фильмов рассац асове мас вткат уфасებთ მაგრამ თავარი მოთხונה არის ხოლმე სწორედ როგორ ფუნქციონირებს საინფორმაციო სამსახურები რა თქმა უნდა უბრალოდ ინფორმაციისთვის აქ ერთ-ერთი კომპონენტადაც აა მშენ gebautა ტრეიდინგებიც when i done საზოგადოებრივი მაუწყებელი არის სწორედ небеისმიერი იმ ადამიანის და ფინანსებული ვინ შეესაბარ აღხრობდეს მოამბეს რა თქმა უნდა დგანგვე ახსნათ და შეგდესეთ აღხრობენ მას სხვები ძალიან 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 დაболи დიდი ბოთხ წელწადში მაქსიმალური რაოდენობა რაც არ ჩונה ეს მომთლი 74 თუ არც დიო თუ ცდები აღნიშნავთ ამას ჩვენ გიწურში და აქვს ძალიან დაბალი დინამიკა ყურების თუნდაც რეპუტაციასთან უფრო მეტი პრობლემა შეიძლება გქონდეს თქვენ როგორ ხედავთ ახალი ამბების სამსახურს და რამდენად ახერხებს ის რომ იყოს ა როგორია სახელმწიფო ძნერხთან გამკლავება და ისტორია ისეთი საზოგადოებრივი მოუწებელი ისტორია ამას ყოჩონებს შეიძლება ფორმაშია საერთაშორისო გუნდი თქვენ მე არქნა იცით რა მე მგონია რომ საზოგადოებრივი მოუწებელი რეიტინგებს მარტო შინარსობრივი პრობლემა არ არის არ განსაზღვრავს საინფორმაციოების ასე ვთქვათ შინარსობრივი მხარე რაღაცნაირად ეს დაბალი რეიტინგი მოყვება ერთი პრობლემა ზოგადი პრობლემა ის არის რომ ზოგადად ტელევიზი ტელევიზია კარგავს აუდიტორიას, ტელევიზორში ყურების აუდიტორია იკარგება, თორემ მერე უკვე შეხუთშის ფორმულაც ამის მაგალითია რომ ძალიან დაბალი კი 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 აზუსტად ეს პრობლემა აქვს აი ხარ მარტო რიცხვებს რომ შეხედოთ ზუსტად ეს არის რომ შეიძლება ტელევიზორში 1%-იანი რეიტინგი აქვს ხო თუ არ ვწდები მაგრამ მის ასე თქვა ინტერნეტში კონვერტირებულ უკვე პროდუქტებს ბერად უფრო დიდი აუდიტორია ყავს იმიტომ რომ ინტერნეტ აუდიტორია ბერად უფრო მეტად მოიხმარს თქვათ იგივე ფორმულას პროდუქტებს ანუ ეს ზოგადი პრობლემა არსებს რომ ტელევიზია კარგავს მაყურებელს და ეს მაყურებელი იანად გadmodis ინტერნეტში და სხვადასხვა პლატფორმებზე. ანუ ტელეფონით მოвихმართ ყველა უკვე ინფორმაციას, თუნდაც واخوفწ გადაცემებს ან აწquotedებს ვახულობ და ასე შემდეგ. ეს არის ზოგადი ტენდენცია, რომელიც მათ შორის აისახება საზოგადოებრივი მოauftყებელზე. საზოგადოებრივ მოauftყებელს ასევე მოყვება ეს პრობლემა რეპუტაციული, რომელიც ეხარდაწებულა და მოყვება და მოყვება და პირ იქი ზუსტად ამას ებრძვის საზოგადოებრივი მოauftყებელი და აი ამას ჭირდება დრო იმისთვის.

საზოგადოებრივია უაღრესად დიდი როგორც ცენტრალური, ასე თქვა, სახელისუფლებო телекомпания ეს არის ერთი რეპუტაცია. მეორე როგორც ტექნიკურად ყველაზე განუვითარებელი. ჩვენ გვახსოვს, რომ რუსთავი 2 რო გამოვიდა ბაზარზე, რამდად უფრო დინამიური იყო და რამდად უფრო საინტერესო და ასე შემდეგ და რაც პირველი არchidarcha. მაგას უამბობ ზუსტად. ანუ ანუ რამდენი მე პარამეტრია, რომელიც რაღაც ინტერესს განაპირობებს, ხო მაყურებლის, რატო შეიძლება უყურებ. თუმცა, ჩემს გარშემო ძალიან ბევრია мене, რომელიც ერთ ორ გადაცემას მეიც უყურებს საზოგადოებრივი მაუწყებელზე. ამიტომ ის როგორი იზომება და აი ამ საზომებში და ფიფულმეტრებში და რაღაცებში ვერ შეዋል სამწუხაროდ, ისევ და ისევ, იმიტომ რომ ზერელე წარმოდგენები მაქვს და არა ვარ ასე თქვა. ეს ძდება ჩემ კომპეტენციის ფარგლებს, მაგრამ რა გონია რომ იმაზე მეტი მაყურებელი ყავს, თუ ინტერნეტში იქნება თუ ეს ტელევიზიას და იგივე მომხმარებელი ერთი TVG-ის, მაგალითად მე რომ მითხრა რაღაცა გადავამოწმო, აუცილებლად ნახულობ ერთი TVG-ზე და ვიცი რომ ბევრი ადამიანია ესეთი, იმიტომ რომ ერთი რაც დანამდვილებით შეგვილია თქოს კი ესეც არის რა თქმა უნდა რა თქმა უნდა საინფორმაციო აი მივედით ახლა საინფორმა რა თქმა უნდა საინფორმაციო დღისტასური კი რა თქმა უნდა საზოგადოებრივი მოწקבლი საინფორმაციო рис это гитарный гавленис коеш пидапири ирибиту ра мне мિતхდება ასე თქვაт инსტრუმენტებით ეს უსტად არ ვიცი მაგრამ ფაქტია რომ არის ძალიან დაварცხნილი საინფორმაციო გამოშვებები თუმცა რა აქვე უნდა აღნიშნო რომ мати ასე თქვაт ჟურნალისტური გამოძიების გადაცემა რომელიც თალკი gadis უბრალოდ საერთელ არ მახსოვს ამ გადაცემის მაგრამ ძალიან კარგი მაგრამ შეცოთად gadis ხომ მე საგამოძიებო შესაძოა მაგრამ აი მე მითხრა რომ უბრალოდ მაგალითი მოვიტანო იმისი რომ რიკო შესახებ, მაგალითად, ერეკოტის ინფრასტრუქტურული პროექტების და განვითარების შესახებ, ძალიან, чемთვის ძალიან სასარგებლო როგორც მაყურებისთვის და ძალიან კრიტიკული 40 წუთიანი ფილმი ვნახე, სადაც იყვნენ აბსოლუტოდ ყველა ყველა მხარე წარმოგენილი ექსპერტები ძალიან კრიტიკული გადაცემა იყო და რაც თავარია მივიღე ინფორმაცია. აი სულ გვაიწდება რომ კრიტიკა კრიტიკულობისთვის, ხო, თავავის თავად არაფერს არნიშნავს თავარი რომ მე შევძლო რომ მივიღო ეს ინფორმაცია, ხო? რაღაცა გამოვიტანო ჩემი აზრი, ხო? და მქონდეს ჩემი კრიტიკული დამოკიდებულება. ამაში უნდა დამეხმაროს მე მედია, ხო, მომაწოდოს შესაბამისი ინფორმაცია. ამიტომ მე რასაც უყურე აი ამ გადაცემას აი ამ ბოლო პერიოდში, ხო, ეს რამდენჯერმეც გავაზიარე და چتص, იმიტომ რომ მე ფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, მასალა იმისთვის, რომ თუნდაც ჩამოვიყალიბოთ ჩვენი დამოკიდებულება ამ რიკოტის შენებობების მიმართ. ამიტომ მე მგონია, რომ ასევე არის ეს არის კიდეც გაწერილი ვალდებულება ძალიან კარგი მაგიტო ამიტო გულს ამディア მესმის ისიც უნდა თქვა რომ ინტენსივობამ იკლო ანუ თუ ეს შეიძლება თავის დროზე თვეში ორჯერ ან თვეში ერთხელ ხარ შესაძლოა ეს სამ თვეში ერთხელ გადიოდეს არ არის განსაზღვრული ეს პერიოდულობა არ ვიცი სამწუხაროდ მესმის კი გიქრათ და ამაში შესაძლო ხედავდეთ პრობლემას იმდენ რომ თქვენ კი რა თქმა უნდა აგაფთოთ ასეთი კარგი საგამოძიებო დაჟ ჩვენ ვიმსახურებთ რომ ამ აქვს ფინანსური რესურსი სებით ვიმეტიკებდეთ რეგულარულად. მე თვითონ ესეც საჭიროდო საკითხებს, რომელიც თითოულ ჩვენგანს გვეხება და მართლაც არსებિતია. ეს არის გადაადგილების უსაფრთხოება, ეკოლოგიური საფრთხეები, გეოლოგიური საფრთხეები და რა ვიცი, ხარ რაჭის ტრაგედია სულ ახლახანს მოხდა, სადაც ყველანი, ასე ვთქვათ, რაღაც ყველა მოგვიცვა ხო ამ ამ უბედურებამ. ამიტომ რა თქმა უნდა ეს რაც უფრო მეტი იქნება ესეთი შინარსი, რა თქმა უნდა, უკეთესია, მაგრამ მე იმის თქმა მინდოდა უბრალოდ, რომ ამ პროგრესი არის. ისეთი პროგრესი არ არის, როგორც ჩვენ გვინდა. არ არის თუმცა კიდეაcoherent-ს რას ისuitყვი. არხებზე ის პრობლემაც არის, რომ ყოველ რაღაცა მონოლოგის რეჟიმშია, ხო? ანუ ტელევიზია პირველზე მიდის, მიდიან ოპოზიციონერები, იმედში მიდიან საღალებლებო და იმ პროთავრობა აღარ დადის კონკრეტულად. ხო, მესმის, მესმის, და საბოლოო ჯამში ჩვენ ვისმენთ მონოლოგს, ხო? ამ ამ ტელევიზიებიდან. ორად ორი არქია, სადაც მიდის ხოლმე ორივე მხარე, ეს არის რუსთავი 2 და ეს არის საზოგადოبري მაუწყებელი და მე უბრალოდ იმით აღნიშნავ, ამ სიკეთებს კი არა და რაღაცებს რომ არ დავუკარგოთ, იმიტომ რომ ესეც ამედია აუცილებლად ესეც ამედია სივრცეში იმდენად დეფიციტური გახდა, რომ რო არ აღნიშნოთ მე მგონი არ მოიქნებით ობიექტურები. მე შესაძლო არის ამ დონეზე მაქსიმალისტური ვარ ამ დონეში, მაგრამ ის რაც კანონში დაიწერა, მასზე ძალიან დიდი პრეტენზია მიქნება და აი ამ თყვაც დიახ ჰა მე რა სპოთ პატარა პროგრეს პროცესის ნაწლად უნდა ვხედავდეთ რომელსაც ეკნება სრულidan პროცესების რაც ქმავს Straf მე მგონი ამ ამ აუცილებად და აუცილებლად ხო და მე ზუსტად ამას ვამბობ რომ საზოგადოებრივ აუცილებელი მიდის ანუ ახლა აქვს უკეთესობისკენ ცალსახა თავად მაგას რომ ოპტიმიストური განწყობებს თქვენ თავადაც ყოფხართ ეჩი პერიოდის არჩოს თეორიი თქვენ იცნობთ იმ ასე ვთქვათ ხილსაც ყოფებს როგორ შეიძლება და ეს ძანს მო დიდი გავლენა არის რომ შეგეძლოს პრიორიტეტების განსაზღვრა, ხო? ძალიან დიდი ძალაა უთება არის დიახ თქვენი შეფასებით დღეს როგორ გამოიყურება სამათოანკურეო საფჯოს ეს შემოადგენლობა და აქედან ამათებ მეორენ კითხავს, ისე ძულებებზე საუბრობთ მაუწყებლობის შესახებ, რომელსაც შექმნა საზოგადოებრივი მაუწყების საფჯოს ახალი მოდელი, ამ ერთ საფჯოს შეუძლია რომ გათავისუფლოს ან დანიშნოს ორივე საზოგადოებრივი მოვალეობისში დირექტორი. ანუ ძალqués შევთ და საფურო ეს ისეც კონდა ეს ფუნქცია და უფლებას აღარსებს ძაფე აჭარის საზოგადოებრივი მოვალეობისში დირექტორს საფურო რამაც ასე ვთქვათ თვითკოს ავტონომირობა დააკარგვინა აჭარო რა თქმა უნდა მე ზოგადად რა თქმა უნდა მეტი ავტონომიურობის მომხრე ვარ და ზოგადად რა თქმა უნდა მირჩევნია რომ აჭარის ასე ვთქვათ телевизия იყოს დამოუკიდებელი, საზოგადოებრივად აუწყებელი, ავტონომიური და რაც უფრო მეტი ინსტრუმენტი ექნება ამ ავტონომირო მით უკეთესი. მე მგონი ამაზე 2 აზრი არ არსებობს და ამაზე არ ვდავობთ, მაგრამ მოდელი თვითონ ინსტრუმენტების საფჯო განსაზღვრავს პრიორიტეტებს და ირჩევს, რა თქმა უნდა, დირექტორს. ა მე ვფიქრობ, რომ ღევანდელი საფჭო რაც არის, ამ წუთში შემადგენლობა შეიძლება არ ვიცი, აბსოლუტური სიისუსტით, მაგრამ ვიცი, რომ არ გამოხატავს აბსოლუტოდ ყველა ინტერესთა ჯგუფის ინტერესებს. ანუ მოდელი რა არის, ყველგან BBC-საც ესეა და ჩვენ საზოგადოებრივი აუწყებებში რომ საზოგადოება აბსოლუტურად გასაზრული აქვს აბსოლუტოდ ხო, ეს ეს მექანიზმი არსებობს, სხვა მექანიზმი არ არსებობს საფჭოს და კომპლექტების, თავარია რომ ყველა ინტერესთა ჯგუფი იყოს წარმოდგენილი და დაერღვა რაღაცნაირად სამომადგენლობითი ბალანსი, სწორედ აჭარის უმაღლესი საჯოხოს მესミスაჭარის ტელევიზიამ შესაძლოა ესეც იყოს მე სამწუხაროდ არ ვიცი ხა აჭარის ტელევიზიასთან ბოლო დროინდელი მოვლენები რომ არა ვარ უბრალოდ თამაში ჩახედული უბრალოდ იმის თქმა მინდოდა რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი სამთავარი რა არის რომ საბჭოში წარმოძგენილი იყოს вейლა საზოგადოებრივი ჯგუფებიシンთან ყველაში გულისხომ რა მაქსიმალურად ფართო საზოგადოება ფართოდ იყოს წარმოდგენილი სხვადასხვა საზოგადოებრივი ჯგუფები და მათი ინტერესები ეს არის მთავარი ამოცანა და მე მგონია რომ ეს უზუნულო ფილია დღევანდელ საკითხში განსხვავებით მაგალითად მაშინ როცა მე ვიყავი საკითხში 2010-11 წლები როდესაც 15 წევრით განს შედგებოდა საბჭო და 3 წევრი ანუ 12 წევრი იყო პრაქტიკულად წარმოადგენ და ერთ სახელისუფლებო как вот так га გავლენის ჯგუფებს და ასე ვთქვათ სახელისუფლებო ჯგუფებს და სამი ადამიანი შეგვიშვა სტამლად იმისთვის რომ ეთქვა რომ აი დემოკრატიზაცია ესეთი სტამლად სტამლად შესაძლა შეიძლება დიპლომატოთლებზე ვერახტენ ვერახტენს გავლენას თუმცა ეს არის პროცესის მონაწილეები მაგრამ ვთქვათ კი შეიძლება სამწუხაროდ მე არ ვიცი ეხა ზუსტად შემადგენლობა რო ამაზე კონკრეტულად ვიმსჯელოთ მაგრამ ერთი რაც მინდა რომ აღვნიშნო რომ საბჭო არ ახტენს და არ ახტენს არც უნდა მოახდინოს ირდაპირი გავლენა შინაარსზე და საარდაქციო პოლიტიკაზე. ეს აბსოლუტოდ არ არის მისი, ასე ვთქვათ, იურისდიქციის ფარგლებში, ხო? ის განსაზღვრავს ზოგად პრიორიტეტებს და ტენდენციებს არქის განვითარების, ფინანსურად დირექტორის აბჯოსთან არის ფინანსურად ანგარიშვალდებულები და ანგარიშვალდებული და ასევე წარადგენს ფინანსურ ანგარიშებს და ირჩევს დირექტორს. აი ეს არის რაც აბჯოს ასე ვთქვათ ფუნქციებში შედის. როგორი არის, როგორი იქნება თქვენი საავტოკეთეს ხედვა, რომ არხმა დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის დინამიკა განამკიცოს, რა გზა უნდა გაიაროს ამისთვის? თქვენი აზრით და რა უნდა გააკეთოს ამისთვის? არსებობო მენეჯმენტმა? არსებობს ან ახალმა სამთავრობო საბჭომ და საზოგადოებამ? აიცით როგორია საზოგადოებრივი შეუძებელი ისე როგitzt კვოლაფერი არ ვარსებობს ჩვენ ერთ ქვეყანაში, ერთ კონტექსტში, ერთ პოლიტიკურ და მედია კონტექსტში გვიწევს ყველა სწხოვრება. მე ვფიქრობ, რომ ამ კონტექსტიდან გამომდინარე მ მე მგონია რომ ძალიან ბევრი რამე კეთდება. არ ვიცი რას გავაკეთებდი, სხვანაირად, სხვანაირად გავაკეთებდი თქვენ თო აღწნებების სფეროში გადავალთ, რა თქმა უნდა, ვეცდებოდი რომ უფრო კრიტიკული კრიტიკული თონი თქვენი აზრით, როგორ უნდა იყოს ძილitani temebi. იცით როგორ არის? მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელზე дилиთაディ საკვანძო თემები ყოველთვის ხდება, ხდება ამათო იმ გადაცემებში. მე ვარ საზოგადოებრივი მაუწყებლის მაყურებელი და ახედა გამნერევავ ამბობ, რომ რა ვიცი, მე არ მახსენდება რაღაცა ნიშნულოვანი თემები, რომელიც საზოგადოებრივ მაუწყებელზე ან პოლიტიკური ток-შოუს ფორმატში არის, ყო ან თავისუფალი ხედვის ფორმატში არის, ყო ან საინფორმაციო გამოშვებაში არ მოხwebdriverა, ან ინტერვიუ ფორმატში. ხო, იცით როგორ არის? გემოვნებასთან თანხwebdriver შემე მინდა რა თქმა უნდა უფრო მეტი კრიტიკული კრიტიკული რეალუალური კრიტიკული და ობიექტური კრიტიკა ხელისუფლებისაც და ზოგადად ყველა სი პოლიტიკური პროცესების და არამარტო პოლიტიკური პროცესების, ხო, მაგალითად, ისეთი აურზაური როა თყდა, ხო, ხა ეროვნული ბანკის გარშემო განვითარებულ მოვლენებზე აი ისევ და ისევ მაყურებლის პოზიციიდან რო შეხედოთ ხო მედიაში მომშავე ადამიანებს აქვთ ილუზია რომ ყოველ მთელი დღის მანძილზე ზის საინფორმაციო ველში და უყურებს საინფორმაციო გამოშვებას ეს ესე არ არის იმიტომ რომ ოდესაც მედიაში ხარ ეს არის შენი მოვალეობა და 24 საათი იმყოფები საინფორმაციო ნაკადებში და ალბათ აი ყველაფერს ეკითხობ ყველაფერს ნახულობ და მეი იქმნი წარმოდგენას მაგრამ რიგითი ადამიანი მე საინფორმაციო სტრიმის დღის ბოლოს როდესაც ახშირო მივდივარ და ჩემი შვილები რომ ბიჭებს აკეთებენ პარალელურად შეიძლება ან ტელევიზორი მქონდეს, ჩართული ან ტელეფონი და ჯურჯელს რომ რეცხავს, შეიძლება მესმოდეს ინფორმაცია. ეს არის უფრო ხშიrat მოდელი ადამიანებისთვის, ვინც ვიღებ მოვიხმატ ინფორმაციას. ან დღის მანძილზე ტაქში თუ უზივარ და რაღაცა უცხებს შევა, რომელიღაცა ასე ვთქვათ, პლატფორმაზე, საიდანაც მიიღებ ინფორმაციას, ან Facebook-ზე ამომიგდება რაღაცა და ეს არის ანუ ვერ როგორც მაყურებელ მას სრული პასუხისგებლობით ვამბობ, ანუ ინფორმაციის მომხმარებელმა ამ შემთხვევაში, ხო? ვერ ჩამოვიყალიბე აზრი სინამდვილეში რა მოხდა, როგორ განვითარდა პროცესები, რა ხდებ სინამდვილეში აზრი ვერ გამოვიტანე იმ ვაგხანალიდან რაც ხდებოდა ამის გარშემო. ვერ ჩამოვიყალიბე აზრი და ეს ხდება ყველა თემასთან მიმართებაში, გიორგი. აი, მართლა მგონია, რომ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. წინასარჩენო პერიოდში და ზოგადად მედიისთვის თუ არ ეძებე ინფორმაცია, ხო? თუ არ არის და არ აქვს ამისი ძrowData რესურსი, გესმით, ხო? მე ჩემზე არ არის არც valdebuleba, ჩემზე კი არის რიგით ადამიანს ამ კონტექსტში მოხალქე არ დაიწფებს. ყოველ ფრიწყურებას, ყოველ ფრიწყის კითხვას იმისთვის რომ ხაცნაირად ჩამოიყალიბოს რა მოხდა გასცეს პასუხი კითხვას სინამდვილეში რა მოხდა და მიიღოს ეს ინფორმაცია თავარი მოტივი და ეს ეს სამი სიტყვა იცეს იმას რისი მოხდა კარტი იქნება და ბენდელს ალბათ პირველი არხის გადასალო შანსზე აი ამ ასე თქო პოლარიზებულ მედია გარემოში აი ეს ნიშა კიდევ მე კონი ამას ტილობ საზოგადებრივ მოუწებელი ნამდვილად რა თქმა უნდა აქვს პრობლემები ნაკლოვანებები არ არის საკმარისად კრიტიკული მეც მიჩვნია რომ ჩემი გემოვნებისთვის უფრო მეტად ალესილი იყოს და მეტად წვავე შეიძლება ხატი იყოს ნაკლებად კონიუნქტურული რაღაც თვალსაზრისით და თქვა ასე შემდეგ მაგრამ მე ისევ და ისევ ხედა უფრო ფართო სურათი ვიცი საიდან მოდის ეს საზოგადოებრივი მაუწყებელი და ვხედავ რომ რაღაცა ძალიან სერიოზული პროგრესი აქვს თუნდაც საინფორმაციო პოლიტიკის თვალსაზრისით იმიტომ რომ კრიტიკული აზრი პრობლემები და არამარტო პრობლემები რა ვიცი ყველაფერი რაზეც თქვა ნებისმიერი თემა რაზეც შეიძლება მაინტერესებს ხდება მან საინფორმაციო გამოშვებაში როგორ ხდება და რამდენად მაყვაყופილებს ეს უკვე სულკე საკითხია და საკე განხილვის თემაა მაგრამ ეს ეს არქი მოდის იქიდან, როდესაც საერთოდ ვერ მოხდებოდა ვერანაირი ესე ტიერიოზული პრობლემა საერთოდ ვერ მოხდებოდა პირველი არქის ეთერში. ამიტომ აი ამ ფართოსურაჭში მე მგონია რომ სერიოზული პროგრესი აქვს საზოგადოებრივი მოUtcNowებს, მათ შორის სამინფორმაციო პოლიტიკის თვალსაზრისით. აქვე უდასტურებ საზოგადოებრივი მოUtcNowების ახალი ამბების სამსახოვს ჩემს გუშემდე რობაც რომ ეს ეს რედაქცია амредакцияс კონდეს შესაძლებობა და ესეთი პოლიტიკური გარემო, იმიტომ რომ პოლიტიკური გარემო ნიშნავდა იმას, რომ შეძლოს ნამდვილ საზოგადოებრივი მაღალფტების ბიზნესის რეალიზება, რეალური ბიზნესის რეალიზება, რომელიც იყოს დამოუკიდებელი პოლიტიკური, კომერციული გავლენებისგან, იმიტომ რომ ეს სერია განში. დიახ. და, ну, иц канату киჩანი კრებიც გარკვეული ჯგუფები შესაძლოა უფრო მეტად თქმა უნდა, არა მგონია, მე მგონია მასთან ძან ჯანსაღად უყურებენ. უბრალოდ, პიროვნთან და ყოშილებში ცხადია ჩემი ზანი, არის სტიგმის გამყარება, არანაერ არ არის, უბრალოდ შეიძლება ვალდებულება არის რომ სურათი აღწევა, თქმა უნდა, თქმა უნდა, ის დღეს და არ მგონია რომ ამ აღწერაში რაიმე გადაჭრებული იყოს ჩემს ხედებში. მე მგონია რომ შეიძლება არის სწორი საზოგადოებრივი მოძრაობის იდეის ხარდაჭერა, მაგრამ აქ ფაქტორები რა თქმა უნდა, უნდა აღნიშნოთ და გამოვხოთ. კი თქვენ თქვენი აზრი გაქვთ მე ჩემი, რა თქმა უნდა. მე მინდა რომ გითხოთ ასე მე იმ შესაძლებლობაზე, რომელიც შეთავაზებული იყო თქვენი მხრიდან ბიზნეინოვანი შულისტვის რომ მეცხრე არქე თავის ზარალს მოწა 1 ლარად. შენ შეკითხვა არის წა და ესეთი, უფრო და მაინტერესებს, როგორი არის თქვენს წარმოდგენაში საუკეთესო არქე, რომელიც იმ შემთხვევაში თუ ივანიშვილი დამოუძ და მეცხრე არქიდან შეძლ გეკნოთ, ან მაგათ დღეს ჩემნა ჩავდაშული თავის დიდი განცლებით მედიაში როგორ Saulges Swarx შექმნიდა რა იცი ტელევიზია საერთოდ არ შევქმნიდი, ოღონჩ შეიძლება რომ ეს ტელევიზია არ იყოს, არც რაღაცა სხვა მედია პლატფორმა. ტელევიზია საერთოდ არ შევქმნიდი, მაგრამ რაღაცა მედია პლატფორმას შევქმნიდი. ეს იქნებოდა აუცილებლად მაღალი ჟურნალისტური სტანდარტების თუ აქ იქნებოდა რაღაცა небесмерший шинарси ikneboda zalyan eti faktobze dagnobili da autsiloblat ikneboda zalyan mravoperovany mosazhrebebis <muchos> gamumkhatveli, romelich cheleva absolutot ar etankhmebodnen ertmanat, cheleva როგორც идеოლოგიურად ისე პოლიტიკური პრეფერენციების თვალსაზრისით ის ეს სხვა საზოგადოებრივი შეხედულებების თვალსაზრისით, იმიტომ რომ მე მჯერა ვარ ნამდვილი ლიბერალისტი, ლიბერალი ვარ, მე არ მომწონს დღეს როგორი ტრანსფორმირდა საზოგადოების идеოლოგიებში ეს ლიბერალიზმი და ვემიჯნები ამას, იმიტომ რომ მგონია რომ არაფერი აქვს საერთო ამ ლიბერალიზმს ნამდვილ ლიბერალისტთან. მე მგონია რომ შინაგანად ვარ აბსოლუტურად ლიბერალი ადამიანი და მართლაც მჯერა მრავალფეროვნების, იმიסיრო ადამიანებს ადამიანებმა უნდა ვიფიქროთ ბევრ რამეზე, უნდა დავსვათ კითხვები. არ უნდა რაღაცნაირად ეს კრიტიკული აზროვნება სულ როგ Wesmis რაღაცა വിമർკული აზროვნება, კრიტიკული აზროვნება უბრალოდ მაგას ნიშნავს, რომ ნებისმიერ მოვლენას, მოვლენას შეხედო კრიტიკულად. ეს კიდევ ერთხელ ვაბობ, არ არის იოლი, ხო? ეს გამოჩნდა, რა ვიცი, სულ ჩანს ეს ჩვენს მედია გარემოში, რა ვიცი, ხა უკრაინის ომთან დაკავშირებით ხო მთელი ქვეყანა და ყველა ნორმალური ადამიანი გულშემატკივრობთ უკრაინას, ხო მე არ მეგულება არავინ დედამიწის ურგზე, მე მგონი საღად მოაზროვნე ვინც არ შე არ გულშემატკივრობდეს უკრაინას. რა წამს, ოღონდ რა წამს დასვო კითხვებს, რომ მაგალითად უკრაინის ესტაბલિშმენტის მმართა, მათი გადაწყვეტილების მმართა, ან მათი ასე ვთქვათ, საქცევის მიმართ როგორიცებიან საქვა დიპლომატია საქართველოსთან და ურთიერთობები და ასე შემდეგ იმцам ხდება შენი ასე ვთქვათ იარლიყის მოწếpება და ასე შემდეგ. აი ეს არის იმდენად მოსაწყენი გახდა ეს ყველაფერი და იმდენად დავიწროვა მედია სივრცე და საერთოდ შუა გაკაფაა ესა დისკუსიო ველი სადაც ჩვენ ასე გულწრფელად ვცხდებით და რაღაცებს ვაპარაკოთ ან შეიძლება სულ არ არის აუცილებელი ძმებს რაღაცებში დავეთანხმოთ მაგრამ ჩვენ ვიყოთ შეთახმებული თამაშის წესებზე სტანდარტებზე ეთიკაზე და მე ყველაფერი რაღაცნაირად თავის ადგილას დგება ხოლმე როცა ყველა მხარე თამაშობს თამაშის წესების დაცვით эм, ჩვენთან самцохарот essese არ ხდება. არა ვარ შეთახმებული არც საერთო თამაშის წესებზე. ავტომატურად მიგვეჩნია რომ კრიტიკული მედია, კარგი მედია თუ რაღაცა ოპოზიციური მედიაა, კედიკული არა ჩავასწორებ. ოპოზიციური მედია, კარგი მედია, მარტო ემიტორო ოპოზიციურია, ოპოზიციური მედია შეიძლება ისეთივე მავნებელი იყოს როგორც სახელისუფლებო მედია, ემიტორო უშტად ისევე უწყობდეს ხელს და უფრო მეტადაც დეзинფორმაციის მიაყარს, როგორც სახელისუფლებამ, તો ძალიან კომპლექსურია ეს ყველაფერი და მე ვეწდებოდი რომ ამ პლატფორმაზე ყოფილიყო აი მსჯელობა ყველა ამ თემაზე რომელიც არის აი რაღაც დეკონსტრუქცია გაგვეკეთებინა აი ამ დაბუების კლიშეების, ძინაგანწყობების და რაღაცნაირად გვესმინა ერთმანეთისთვის და მე და გველაპარაკა ერთმანეთთან და ყოფილიყო ღია დისკუსია სივრცე. აი ეს იქნებოდა რაღაცნაირად კონცეპტუალურად შინაარსობრივად რაღაცნაერთ ვეწდებოდი რომ ესეთი პლატფორმა გამეკეთებინა რისი ნაკლებობაც სამწუხაროდ ძალიან არის ჩვენ სივრცეში. а so gotis azukadoevri arvic me simarche ro gitshat upro shokoladi menatreba kholme da shokoladis keteba itotor shokoladshi politikats iqo ragatsa dozit magra upro ragatsnaert upro saintereso saintereso iqo shokoladze mushaoba chem tvis vidre mere liberalze to liberali kho geonebit wer davtkbit liberalis ketebit itotor iqo kronikulat saumari რეჟიმი. და ეს იყო რა, უბრალოდ ჟურნალისტი რედაქტორობა ან გამომცემლობა, ეს იყო რაღაცნაირად ომში ყოფნა, რომელიც, რომელსაც ჩვენ სულ არ მოველოდით, ეს არ იყო ჩვენი განზრახვა, უბრალოდ გვიწევდა ბრძოლა გადარჩენისთვის. მაგრამ ჩვენ ბოლოს შეკითხვა, და ხათი ჟურნალისტი, რომელსაც გაქვთ განოცლება, რომ თქო, ხელი სუფება, როგორ შეიძლება, ზღუდავდეს ჩვენი საკუთრების თვალაკისტრეებს. დღეს რა შეგვიდოდა კელი გამოცლებიდან მორჩიოთ იმ გამოცემებს, იმ ტელევიზორს, ვისაც შესაძლოა გქონდეს, თუნდაც სუბიექტური აღქმა, მაგრამ შეიძლება იწვის მის ნანდეგ და ამის მეორე სხვა ფაქტებითაც არსებობთ. რა თქმა უნდა, მოსმენის გაღშირებული ესეთი ტიპის შემთხვევები და ფიზიკური თავსدسმების შემთხვევები, აი ადამიანი, რომელსაც ეს ყველაფერი გამოიარა, ავან ძინახების უფერების პიროვნებებში stress თქვენთანაც როგორ გшеმება იყოს ამ ასეთ ტიპის მედიების მიმართ ამ თქვენი დარიგება რჩევა იმ გამოცნებების გათავისების რაც გამოიერა აბსოლუტოდ გულსველად ერთადერთი რამე შეიძლება თქვა არა დარიგება არამედ აი სრულ აბსოლუტნ მჯერა მისი რომ საუკეთესო თავდაცვის საშუალება არის მაღალი ჟურნალისტური სტანდარტების დაცვა იმიტომ რომ ეს იმდენ რამეს გაფილტრავთ იმდენი რაღაცისგან დაგიცავთ და ასევე გამოაცლის სა ძველს ინსტრუმენტებს. რა ვიცი, როგორ გითხრათ, бензин საწვავს გამოაწლის ხელის უფლებას იმისთვის რომ რაღაცნაირად აი ეს უხეშად თქვა ჩაერიოს ამედი საქმიანობაში ან რაღაცა შეურაცხყოფა მიაყენოს რომ რაღაცა კონკრეტულ ჟურნალისტთან მედიას და ასე შემდეგ მე მგონია რომ თავად მედიას ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეუძლია და ეს ითქმევა ხოლმე ჩვენ მედია სკოლის ძალიან ბევრი ტრენინგზე სხვადასხვა მედია პროფესიონალის მიერ რომ საკუთესო თავდაცვა არის მაღმა სტანდარტების დაცვა ეს ძალიან ბევრ რამეს აწესრიგებს ყოველთვის გადამა ხოლმე <c> % იმაზე რისი გაკონტროლებაც ჩვენ შეგვიძლია და ჩვენ შეგვიძლია გავაკონტროლოთ საკუთარი ხცევა, საქმიანობა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ შევცვლით, მაგრამ რაც შეგვიძლია რომ შევცვალოთ, არის ეს. და აბეჯი მე მართლაც ამ წამს ამის და თუ ესე მოიქცებით, მე მგონია რომ გარემოც უკეთესი იქნება. ოკეი, აბსოლუტურად გეთანხმებით. ჩვენ სიტყვებს ავს თავისი გავლენა და ჩვენ უნდა ვაფიქრდეთ ეს კი, რა თავარია კარგი. კი, და რაც თავარია უნდა გქონდეს ამის სურვილი, გულწრფელი სურვილი, რომ რაღაცნაირად მაქსიმალურად მივუახლოვდეთ ობიექტურ რეალობას და ამაში დავეხმაროთ ჩვენს მკითხველებს თუ მაყურებლებს. კი რაღაცა ჩვენს პროპაგანდის სამსახურში კი არ უნდა ჩავდგეთ სხვა და სხვა ინტერესთა ჯგუფების პროპაგანდის სამსახურში კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური ინტერესთა ჯგუფები, არის სხვადასხვა ტიპის ინტერესთა ჯგუფები, ხო? იქ ეკონომიკა იქნება თუ კულტურა იქნება თუ ასე შემდეგ. აა თავარია, რომ აი რაღაცნაირად მაქსიმალურადვეცადოთ, რომ მიუხედავად განცხობებისა, მიუხედავად იმისა, რას ფიქრობენ ჩვენი მეგობრები, ჩვენი ბაბლის, ასე ვთქვათ, წევრები და ასე შემდეგ, დავსვათ ყოა უხერხული კითხვა,ვეცადოთ რომ კლიშეებით არვეაზროვნოთ და მაქსიმალურად ახლოს მივიდეთ რეალობას. ბასთან. აი ეს არის, მე მგონი, რაც ჩვენ შეგვიძლია. ძალიან დიდი მადლობა, აი საუბრისთვის. დიდი მადლობა.